მთვარე მშვილდოსანში. მთვარე მშვილდოსანში არიან ადამიანები საოცრად პოზიტიურები. მათი დევიზი არის, მე მგონი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მთვარე მშვილდოსნები არიან ადამიანები, რომლებსაც მოსწონთ სხვა ეროვნების, სხვა ეთნიკური წარმომადგენლები, სხვა რელიგიის წარმომადგენლებთან ურთიერთობა, ზოგადად რელიგიის მიმართ რელიგიურები არიან. იცით როგორ, ვიღაცა რელიგიურია და ვიღაცა უბრალოდ აი რწმენა აქვთ რა. ყველა სხვადასხვა რაღაცეების გვწამს, ამიტომ მთვარე მშვილდოსანში არის ადამიანი, რომელსაც დიდი რწმენა აქვს. ეს შეიძლება იყოს რელიგიური, შეიძლება სხვა მიმართულება. ასევე ძალიან პოზიტიურად მოაზროვნე ხალხია ზოგადად, უყვართ მოგზაურობა მთვარე მშვილდოსნებს, ამით იღებენ ზოგადად ენერგიას. უყვართ სწავლა, განათლება აქვთ და მიდრეკილება ამ მიმართულებით და აი განათლების კუთხით სტატუსურობას. და მოკლედ მთვარე მშვილდოსანში არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია კარგი ხუმრობები და რომელსაც იუმორის კარგი განცდა აქვს ზოგადად. მთვარე მშვილდოსანში არის ადამიანი, მშობელი, ასე ვთქვათ, როგორ იცით, რომ შეუძლია ემეგობროს თავის შვილს, პოზიტიურად აღზარდოს, თუმცაღა აი თუ გაბრაზდა მთვარე მშვილდებს აქვთ, აი უცებ შეიძლება რომ გასკდეს, ასე ვთქვათ, გაბრაზდეს და უცებ ამოხეთქოს და უცებ შეიძლება ჩაქრეს მისი ისა რა, ცოტა ან მალევე დაავიწყდება, მაგრამ აი შეიძლება თუ აფეთქდა და თუ გაბრაზდა ძალიან მტრისას, ანუ ერთ საათში დაბრუნდით მერე, ანუ იქ იმ მომენტში იქ არ გერჩევთ ყოფნას. მოკლედ, იცით რომ მოკლე ვიდეოს წერთ და ამიტომ აქ თქვენს ნებართვით შევჩერდები, რა თქმა უნდა, ბევრი შეიძლება ამაზე ლაპარაკი, თუმცა უნდა გადავიდე სხვა ნიშანზე ახლა.